nice and ready for it. Დაიძრა ჩვენი მანქანები, წავიდნენ ვურდებით თბილისში აქციას, იმიტომ რომ რაც ხდება ეს ქვეყანაში არის ძალიან დიდი უსამართლობა და ყოველთვის იქ ვიქნებით, სადაც ქვეყანას ჭირდება. მათ უკვე უკან დასახევი გზა აღარ აქვთ მეტი. არ შენელდება, იმიტომ რომ აი ახალციხესაც აქვს იმ ხელა მუხტი, რომ ხალხი თვითონ პირიქით მოდიოდა და მეხვეწებოდა წაგვიყვანე, წაგვიყვანე. ასე რომ ძალიან ბევრი მანქანები წავიდნენ და კიდევ ველოდებით შემოერთებას. ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ გადააგდო ქართველი ხალხი, მან შეასრულა თავის დანაპირები პროპორციული არჩევნებით, პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით და ჩვენ მივდივართ, რათა შევერთეთ ამ ძლავ პროტესტს. მე ვფიქრობ, მუხტი არ ჩაქრება ხალხში, ეს პროტესტი არ ჩაქრება და იძულებული გახდება ხელისუფლება დათანხმდეს ხალხის მოთხოვნებს. ჩაერთვებიან რეგიონები, პრინციპში ჩართულები არიან უკვე რეგიონები და თუ საჭირო გახდა, უფრო კატეგორიული, ასე ვთქვათ, პროტესტის ფორმასაც გამოხატავენ.